გითამაშია დამალობანა მიტოვებულ სახლში? თვით უმეტეს მაშინ როცა არიცი თუ რა გელოდება თითოეულ ოთახში და კუთხეში. ჩვენ დღეს ზუსტად ამას ვაპირებთ. ასე რომ კარგად მოკალათით და მოიმზადეთ ძალიან მაგარი სეირისთვის. ოზი! ბუხარში რაღაც მინიშნება. მაჭამე შენი ხელიო? მახედა მიდო ვინმე? ვიღაცა არის. მოდი ახლა. გიორგი და ვთამაშობთ დამალობანას არა ერთ, არც ორ, არამედ სამ მიტოვებულ სახლში. თამაშის მონაწილეები კი იქნებიან: ოზი, დავითი, როგორც ამჯერად ზაღლების გარეშე, TiiMachavariani, ენდრიუ, TiiMachavariani და თორნიკე იგივე WiseGuy, რომლის დამსახურებითაც დღეს ვართ აქ. მოკლედ მეგობრებო, თქვენს განკარგულებაშია სამი სახლი, სახლს უკან და წინ არსებული ეზო და რა თქმა უნდა ტყე, პლუს ყელანდე თოვლი, ასე რომ სადაც გაგიხარდებათ იქ შეგიძლია დაიმალოთ. დასამალად გექნება ზუსტად 10 წუთი. 20 წუთი მაქვს იმისთვის, რომ გიპოვოთ ყველა. სახლებში არის მინიშნებები და არა მარტო სახლებში. ყურადღებით იყავით და ეცადეთ ეს მინიშნებები თქვენ სასიკეთოდ გამოიყენოთ. კამერები ჩართულია, მე წინ გავიწევი სამ დათვლაზე. შეგიძლიათ? კამერა დავიწყო და გავიწევი. 3 2 1 აბა თქვენიცი წავიდა! ყველა აქეთ რატო მორდის? ინსაით გარბისდეთ, თან არ მინდა რომ მოგუსმინდე, იმიტომ რომ არ მინდა რომ ვიცოდე ინსაით მიდის. ოო, ჩოტი! ოო! ეს რა? ხო, ეი, აქ სახლია. ეს ორჯერ წავით ეს უკვე. ეს ნიგ მოცახში მინიშნებები უნდა მოგძებნო. აქ რომ დასამალებია. ო, კი არის, დასამალე. სანამ ჩემი მეგობრები, აი ეს ჩემს უფრო ანიმალებიან, მე გეტყვით რომ ძალიან საინტერესო რაღაცები ელოდებათ და თვითონ აზრზე არ არიან თუ რა დახვდებათ შიგნით და გარეთაც. ჩემ დასამალად არ მეტივარ. ფაშენ. ოზი, ეს რა არის? What? ხო, იცით საერთოდ დასამალე, ჯერზევით ნახო ზუსტად. დავედით. ჩვენ რა შევით? ხელი რაღაცა, მან მინიშნება. დროს დროზე მინიშნებები ავიღოთ მე მეორე. What the fuck is this? ბუხარში რაღაც მინიშნება. ოპა. თეთ თოლში დამოვა ძალიან ძნელია, თუ შენ თვითონაც თეთრი არ ხარ. თოლში დასავალ. თეთრი გადასახლებები. არის. ჩვენ ერთად ვთამაშობთ. დიდი ფანარი. მე უთხევს, მე გინათე. აი, აქ ვერ დავიმალებით. ოიცი კონვით. ჰოლი შიტ, აქ რა საშიში ადგილია იმერა. შუა სახლში გადასვლას აზრი აქ თუ არა ახლა გას ფიქრობ. აქ დავინახე 8 წუთია, 2 წუთი დაბჭა. ეს არის წითელი შავი. ანუ ვიპოვე. ცდილს შეგეთ. ნახე რა უდევს. ამით მიპოვის. ტიკში აქ ავიმალები პონტი არ არის. იდეა მაქვს. გარეთ დამალვა შეიძლება რა? გარეთ გავა და ყუპიდან გადმოძურები და ნაკოლები არ დავტო. ვაიმე, ამას შეხედეთ რა მხილა თოვლია. როგორ არ უნდა დავტო მხილა თოვლში ნაკოლები? არ გადავალ ესე. ძანილო მიდიო. უნი გამეყინა. ისადორ გარეთ. დანელ შარში ხარ? არა, ჩაკმო გავალ. ის ხოლმე მოგოდიალე, სანამ აღმოჩნდა შენი ზეიმი მიდი გავიზე ტიკიტი შეგდა. სუტა და დაასრულა. ფასუჩი. აი, ჩაიხშო. მოდი კაცო შეტირა თავთავაში. საზიზღორი ადგილებია. აკრახდება. აი, მე უკაცრავე. არა, მოდიში. ამათ გავსავარჩა. ჯერჯერობით. რო რამდენია ხო არის? მოკლედ ამოიწურა დრო, ეხა ჩართო სირენა და ყველა მიხვდება რომ მე მოვდივარ. წავიდა. ჩაირთო. სირენა ჩაირთო. აქ უნდა დავიმალო სხვა გზა რომ. ო, ჩავარდი. აი, გიორგი გამოვიდა, უნდა გავდეშო კამერა. ნორი.
მანამდე კი შეახსენოთ, რომ ჩემი არხის გენერალური სპონსორია ევროპაბეთი, ხოლო 200,000 გამომწერზე ამ არხზე ვათამაშებთ ავტომობილს. ვინც არ არის დამალული, ჩემი ბრალი არ არის. და ასევე არ არის მეგობრებო ჩემი ბრალი, თუ თქვენ არ გაქვთ ჩემი არხი გამოწერილი, რადგან იმისთვის, რომ თქვენ კარგი ვიდეო ნახოთ ჩემს არხზე, აი ამდენი ადამიანი, აი აქ ვართ ყელამდე თოლში, ყინვაში, ღამეში და ვიღებთ ვიდეოს. სამი სახლი გვაქვს წინ, ასე რომ მოდი გადავწყვიტოთ საიდან დავიწყებთ. მოდი წავიდეთ მარჯვნივ. არი აქეთ მოდის. ბლად. აი ესეთ თოლში ყველგან შეიძლება დაფეხურების პოვნა, თუ ვინმე გადაუხვევს აუცილებლად ნახა. ჰოლი შე. აქ უნდა შევიდე? არ მინდა. ო! აქ რა ხდება? ვის ვიპოვი პირველს? ო! რა მაგარია აქ. ზემოდან დავიწყებ წმინდას და მერე ჩამოვალ დაფებს. აქ რა ხდება ჩემო? დედა ვინ იქნება ის პირველი, ვისაც აი აქ ვიპოვით? ძალიან მაინტერესებს. შეეშინდება დედა? მეგონა ხმა ექნებოდა. სამი კარი და სიმას ნიშნავს, რომ როდესაც ერთში შევალ, შეიძლება ვიღაცა მეორედან გამო. ვა! რა ხდება? ო, გარეთ кайხედია? აუ, იმენა მიტოვებული სახლი კი არა? ჩეულებივი მოჩენილების სამყარო. სულს გძნობ უკვე გამოსtildeები, სულს გძნობ რომ ვიღაცა იქნება. სად ხართ მეგობრებო? იმენა, აი დავიჯერო აქ ხელა ოთახებში. ო, ცივა. დარჩა ორი კარი. ეს ნახე. აჩენა. აჩენა რა გამოიხედოს? აქ ძალიან მაღალია ხო? შანსია რა უნდა გადავტარო? ამასობაში გავიდა უკვე 4 წუთი და მე ჯერო აი არავინარ მიყოლია. აუ აქ არია ხო? არ ხანდაო შეიძლება გამასის. დავიწყე. როგორ ხარ ტიკა? დაცუდა. ო, ინახამ ჩავარდი ბიჭო. ხო არ ხადაო. ეს მინიშნება როგორ ჩანს ვიღაცა იპოვა. ანუ ვიღაცას კარგი ფანარი აქვს. დაიცა კარგი ფანარი შემხვდა გზაში. მახედა მიდო ვინმე? ეს თამაში ცუდად მიდის მეგობრებო. ამ სახლში რეალურად დამჭა ერთი ოთახი. აკეთილია. ამ ნიჭში ვინ უნდა შეტეულიო? მე ხუთი. ძალიან ფართოა. ბიჭო, რა ქნა ვერ პაულებს მაგ ხალხს? ბიჭო, მაქვს იქით ერთი პატარა კუთხე მომეჩვენა. ა! ტიი პავე! ტიი! უი, დიჯი! ის არის. ტიი მაი ეს მომცა, რაც იმას ნიშნავს, რომ ტიი თამაში ბრუნდება ერთხელ. ამ ხელა თოლს არ ველოდი. მესიზღება. მოლი წესი. არ უნდაებდები თუ. აა, ძალიან ცუდად ვარ. თავდექი, ამ დიჯიას არ უნდა დაეცი. ათექი თამის დედაც. სახლში უნდა წავიდე, სადა უნდა შევიდე? ენდრუ, სადა დანელია? იქით ადამიანი. კაი, კაი, იქით წავიდე, იქით წავიდე. ხო, იქით ჩადი ჯობია. შუაში არ შევიდე? არა, იქით ჩადი ჯობია. კაი, კაი, მესამე სახლში მივდივარ ახლა. აი, აქედან უნდა მოვიგო. დანელიასთან გავუშვებიდა. რა შეუძლებელია. აქ ვინ იპოვა? შე! დაფეხურები არ არის? არავინ დაძრება. ხარში. სახლი გაწმენდილია. აკე, მოვედი სახლთან. ვინ მე ხარ? აკ, ვინ არის? ვიღაცა არის, აკ, ვიღაცა არის. ვიღაცარი. დანელია, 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 დანელია. გავედით, გავედით, გავედით. საიწავიდე? ნაკვალევი ხომ არ არის რამე? თავარი, ნაკვალევი როგორც ამსახთან. მოედით. შეყარია. ეს შავი რა არის? ტიპიკია, ბიჭო. ვინ არის? აჰა, ვინ არის? მამალი ხარ? აღარ შემიძლია. ცუდად ვარ. თოკი რატო გიქეჩია? თავს იხჩობდი? არა, შეიძლება, არ ვიცი, ტვინი გამეყინა, არ ვიცი. არა, ეს ჩელენჯი სიკვდილის ტოლფასია. ეს სამხალია რო ჩავხტე ახს. არ ჩახტე. არ ჩახტე. მეორეზე რა მოდიოდა? დიდი ფანარი იდო რა. ეგ დაუდეს რო თვალებში მიათევოდა რა, ცხე დაუდეს წინ. სანამ ჯახიროდა ქვემოდან გამოვიყარე. აუ, აქ მაგარი შესაძრომია. უკვე ჩავერთე მაღალ ზაბვაზე და უნდა ვიყო ძალიან მალე მონაწილეები, რადგან დრო ძალიან მალე გადის. ეს ერთი ნაპალევი.
უნდა შევიხედო, ისე ვერ დაპოვებ ამას. აქ არავინ არა. უნდა შევიდე სახლში. შუქები ჩაქრა, ყველანაირი განათება ჩაგვიქრა გადაღებაზე. აი, აქ არის ვიღაცა ჩავკტარი. უხ, არანაირად. უნდა ჩაგოხდი, მაგრამ ვიღაცა იყო. მეგობრებო, ეს არის ლავრენტი ბერიას სახლი და ალბათ ბერია ვერც კი წარმოიდგენდა, რომ აი აქ გიორგი დანელია, TiiMachavariani, TikaJalaghonia, დავით სახლების გარეშეს და ოზლის ძებნას დაუწყებდა. WiseGuy! გიპოვი, მაინც გიპოვი. აუ, რა ხდება? რამდენი ნაკვალევია ხოლმე ჩემო? მე რო ლაპარაკობ, მე მგონი იგივე ჩემს ადგილებას და მე იმალები რას რომ შიტ. ნაკვალევია. აი, მე გავიკეთე. სხვაგზარა. ოში, აი, მე რამდენ თულში ვარ? ესა მეიქცი. მე გადავები. იმედი მქონდა რომ ამას არავინ არ გარისკავდა. მეგობრებო, დავინახე. თავარია, გამოვიცნოთ ვინ არის. მე ხვდები ვინ არის. უნდა ჩავაკითხო. აი, მაინც გიპოვე, ხო ხვდები ხა, რომელი ხარ? ძალიან დიდი თოვლია, ძალიან დიდი ტყეა. და აქ ვიღაცა ჩამოძრა ტრაქში. უბრალოდ იმისთვის, რომ დაიმალოს. ფორნიკე. აი, ხო, ავდგები. WiseGuy, ვიპოვე მეგობრებო, რომელიც სადღაც ჩიერა. ხედავ, მადლობა მე. ფილოთახში წამოდი მალე. წამოდი და გნახავ. ამოვარ ორი წამი თვილათვა. ან ჯერამი აქ ვიქნები. WiseGuy დაიწირა და მე აქ წევარ და ვერ ვნახავ. აი მე დავიღარ. აი თორნიკემ ცელი გამომისვა და ყველას მაგირად იმუშავა. დამრჩა 4 მონაწილე, ძალიან ცოტა დრო. მოდი ვიპოვოთ დანარჩენები. Oh shit. რენერი. აბა ქისტის იყო ნაკვალევი. ნაკვალევი ჩემკენ არის, მაგრამ ამინდია მათკე. ისევ საფი რეჟიმი. ეს ნაკვალევი არის. ვინ საითარი? ვიღაცა არის. ვიღაცა არის. ოზი! ოზი პურკაზე გიცანი, ოზი. მოდი აქ. მოდი აქ. ჩვენ რაშვით? გიორგის უტარებთ ერთ ტრიქს რა. ჩანთა გამოსაცვლებით. დანელ, ყოველთვის შენი ოჯახი შენ სულ არ დაგეხმარება. გადაიცვი ჩემი ძმანი. ეგ ზედაც გაიხმარე. ატარები გამოვხსვი. კამერები უნდა გავცვალოთ. ერთ თავზე გაიკეთე, იმიტომ რომ ეს თავზე მეკეთა. აი შენ ტელეფონი მე დავგები კარში გარეთ და ვითომ შემარ ეგრე დავიწყებ ამბავს. პირდაპირ ცხვირწინ უნდა დავემალო. პოტრიადი. შენ ქრისტესიას გაუცვალა. კამერამენს გაუცვალა კურტკა. ჩათლახო ოზი გიპოვი მაინც. ოპა, რა მაგარი ატმოსფეროა, ბიჭო. თიმო ბადბადებს. შეხედე რა ჩამინდო. მე შემიდე. ერთაგი. ბიჭები არიან აი. მე თვითონ დაუდე იქ სადა. შენ გიპოვა უკვე? აა კაცო. აბა რა საქმე? მე ქრისტესია ვარ. გიო, ცოტა უფრო შუსტრე მეგონე, ხო იცი? ეს ჩამქრალია რო თავხდეა. არ ჩახდე, არ ჩახდე, ცხელია. შუქებზე რა ხდება? ცილტე რა ხდება შუქებზე? მე მოდი, მოდი. ჩაიშვება ეხა? კიტო გონი უფრო ბიჭო. ენდრიუ, მართლა. Sorry. შენ მომატყუე, შენ მომატყუე, შეარასწორო, შენ მომატყუე. იქ მე მგონი მე მიპოვა, ოღონდ მე რა ქრისტესია მე მიპოვა. დროა გავიძროთ ეს ზედა და გადავიდეთ სულ სხვაგან. იმუშავა, ერთი სიცხე არის. ამ სახლში არავინ არ არის. დამშა ძალიან ცოტა დრო, წავედით მალე. ვაი. ძალიან რთულია. ვა, შუქი მოვიდა. თქვენ წინაშია ბოლო სახლი. ვაი მე. ვაი მე. ნარი. ა, გამოჩნდა. ახლოს არის, სადღაც აქ არის. აიცა? აიცა? ეგ არის. ეგ არის. ხადაო. ამას აქ რა უნდა? თუ ვინმე აქ ხარ, ხო იცი რომ მაინც გიპოვი. ხილათ, და გარავინ არ არის. თინათი! თი ვიპოვე! მეორე! ვაი მე რა ბედნიერი ვარ! ცის! ვიპოვე! აი, პროსტა ხდები. ვა, გადაო. აქ როგორ მოხდი? ისი ჩონჩხია, ე. ასე არ ვარ, მაგრამ თაგვები დარბიან აქ. წელა. ეს ნაშლარა ლიპის.
ვიცი რომ არ არის რეკვიზიტი და აკწევარ. მიყავები რაღაცი ჩონჩკონტეს. ოი მე რაკიშია. მოკლედ, ამჯერად არც ერთაგმა მიშველა, არც ნაკვალევის თოლში ძებნამ, არც იღბალმა და როგორც ჩანს ყველა ისე დარბის ამ სახლებში წინ და უკან, მე მგონი რაღაცა წესებში უნდა შევცვალო. მაგრამ ეხა დროა ვაღიარო დამარცხება, იმიტომ რომ დრო ამოიწურა რეალურად. მოიგეთ! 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 მოიგე? მოიგე? მოიგეთ! მოიგეთ! დანელია მოიგეთო! აა! გუშანო! მოიგეთ! მანდარ ვიყავი, საიდან მომდიხართ? მე გადავები! ეხლა მანდარ ვიყავი, აა! მანდ რასად იყავი? დავი! დიკაპრიოს! რანაირად მოიგეს? რანაირად? ალობი პარჩი. თორიკე ხო იპოვე? იქ რო იწვა. მი თორიკე ხო? იქ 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 უცხი მე? მე გადავედი. რა საკეთები წეში თავში მარტო? ოზი სად არის? ლა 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 ლა. მოვდივარ. ოზი მოკლედ ყველანაირი გზა გამოიყენა მოსაგებად. აი, საერთოდ ყველანაირი. ოზი! ხო რა იყო? სად იყავი ბიჭო? რა ვიცი? ვერ მიხდი რო. ქიტეს, გენერატორი ჩაერთვება? კი. შენ იყავი ბიჭო? მე გავარე! ჩიკამ. აი ამ პატარა მატრაკსა. მეგრელმა? მეგრელმა? დავითმა? ამ ხელა ახმახმა კაცმა და ჩათრა ხმა ოზი. ხმა აღარ მაგ მოიგეს ხალხო. არა ოზი გადა ამათო. ეტრი გაბრაზებულია. ძა მაგათი თამაშა. შენ მაგარი ნაგლი ხარ ერთაგი როგორ ჩამიდე ჩონჩხში. სხვათა შორის მეგობრებო, აი ამ რეკვიზიტებში და ამ სივრცის მოწყობაში დაგვეხმარა ჩვენი მეგობარი კომპანია MyDay, რომლის ლინკიც აღწერაში იქნება და რა ვიცი, მე მგონი რომ ძალიან ძალიან საინტერესო და ძალიან ცივი საღამო გამოგვივიდა. წავაგე მეგობრებო და გილოცავ, სანამ ჩემს უკან გამარჯვებულები და მონაწილეები გამარჯვებას აღნიშნავენ, მე უკვე ხმა მაქვს ჩახლეჩილი, თუმცა უნდა გითხრათ, რომ პირობა შესრულებულია და თქვენი თხოვნით დამალობანა კოჯორში მიტოვებულ სახლში კი არა, სახლებში გადაღებულია. ასე რომ გამოიწერეთ მეგობრებო ჩემი არხი, გამოიწერეთ ჩემი ყველა სტუმრის არხები, რომელიც აღწერაში იქნება. უღრმესი მადლობა მათ, უღრმესი მადლობა ჩვენს მეგობარ კომპანიებს, რომლებმაც მონაწილეობა მიიღეს დღევანდელ ვიდეოში. ასევე მეგობრებო, ველოდები თქვენგან 30000 ლაიქს ამ ვიდეოზე, რომ დავგეგმოთ შემდეგი ვიდეოს გადაღება. ეს ქართული YouTube-ია, მე გიორგი დანელია ვარ, შემდეგ ვიდეოზე. დემონტა